ვარდ 5-ის 2-ის 1-ში და განვიხილოთ ახლა აქ რას გვთხოვს, რის დაწერას გვთხოვს. Აქ გვაქვს რამოდენიმე სამყარო და ყველა სამყაროზე არელი არის სხვადასხვა ხარეს მიმართული. Ანუ პირველ სამყაროზე იყურება სამხრეთით, მეორე სამყაროზე იყურება დასავლეთით, მესამე სამყაროზე ჩრდილოეთით, მეოთხე სამყაროზე იყურება აღმოსავლეთით. Ესე იგი, ჩვენ იმ წერტილის სვეტში, რომელ წერტილზედაც კარელი დგას, ზევით უნდა დავდოთ ბურთები, თავიდან ბოლომდე. Მაგრამ პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება ისეთი კოდის დაწერა, რომ კარელი მობრუნდეს ყოველთვის ჩრდილოეთით. Მოდი ამისთვის შევქმნათ ფუნქცია და აქ დავწეროთ ფუნქციის სახელი, თუ რას დავარქმევთ ჩვენ ფუნქციას. Magalita ce mobrundi chrdiloetit, kho? Turn north. Chen shegvizli akhla shevknat funktsia turn north function turn north. Da raunda gavaketot. Akhla chven gvaqs nasstavli if statementi da else statement if else, kho? Zustat es if else გვჭირდება აქ, რომ ჩვენ ეს კარელი შემოვატრიალოთ ჩრდილოეთით, ნებისმიერ სამყაროზე უნდა შემოbrundes ჩრდილოეთით. როდესაც start ფუნქციაში turn north გამოიცახებს, turn north ფუნქცია უნდა შემოატრიალოს კარელი ჩრდილოეთით. Ახლა რა პირობას წერთ? მოდი მოვყვეთ პირველი სამყაროდან. კარელი პირველ სამყაროზე იყურება ჩრდილოეთით. დავიწყოთ პირველი სამყაროდან. If რა თქმა უნდა, დოკებში შეგვიძლია გადავიდეთ. თუ კარელი იყურება სამხრეთით, მაშინ რა უნდა გააკეთოს? უნდა მობრუნდეს უკან, ხო? Turn around. მეორე სამყაროზე აბა განვიხილოთ. მეორე სამყაროზე იყურება დასავლეთით და აქ უნდა დავწეროთ else if, ანუ თუ არა და თუ იყურება დასავლეთით. Facing west, ჩრილები რომელ მხარეს უნდა მობრუნდეს? თუ დასავლეთით იყურება, უნდა მობრუნდეს მარჯვნივ, ხო? ანუ turn right. შემდეგ სამყაროზე კარელი იყურება ჩრდილოეთით და ამას არაფერს არ უწერთ, ხოლო მეოთხე სამყაროზე კარელი იყურება აღმოსავლეთით და აქ უნდა დავწეროთ თუ არა და თუ იყურება აღმოსავლეთით, მობრუნდი მარცხნივ. ანუ else if facing west turn left. შეგვიძლია გავუშვათ და ვნახოთ თუ რას აკეთებს. ამ სამყაროზე მობრუნდა მარცხნივ. პირველ სამყაროზე ვნახოთ. კი ბატონო. მეორე სამყაროზეც ვნახოთ. კი ბატონო. ძალიან კარგი. ახლა თუ გსურს, მოდი განვიხილოთ დეტალურად. აი პირველი სამყაროდან გადავედით. Start ფუნქციაში turn north-ი გამოვიძახეთ. Turn north ფუნქციამ შეიკითხა if facing source, ან თუ იყურები სამხრეთით, მობრუნდი უკანო. კი ბატონო, იყურება სამხრეთით და მობრუნდა უკან. როგორც ვიცით, if else statement-ში თუ ერთი if-ი შესრულდა, დანარჩენი პირობები აღარ სრულდება. მეორე სამყარო განვიხილოთ. გამოიძახა turn north-ი if facing source, ანუ თუ სამხრეთით იყურება და არ იყურება სამხრეთით და გადაახტება უკვე ამას და გადავა else if-ში. I else if facing west, ანუ თუ იყურება დასავლეთით. კი ბატონო, იყურება დასავლეთით და შეასრულებს turn right. ხოლო else if, ანუ მომდევნო პირობაზე და ბრძანებაზე აღარ გადავა.
კარელი უკვე მოვაბრუნეთ ჩრდილოეთით და ახლა ჩვენ უნდა დავწეროთ კოდი, რომ კარელმა ამ წერტილიდან ბოლო წერტილამდე დადოს ბურთები. ეს ბურთების დადება ჰგავს უკვე წინა სავარჯიშოს და შეგვიძლია ესეც მოდი ფუნქციაში დავწეროთ function put balls დავარქვათ მაგალითად. Anu raunda ga aketos while cikli unda gamovizakhot while front is clear anu sanam zingza aris manamde dade burti da tsadi tsin kho put ball da movie. Რა თქმა უნდა, put balls ეს ფუნქცია უნდა გამოვიძახოთ ძირითადში start ფუნქციაში. და ამ შემთხვევაში კარელი დადებს ბურთებს, მაგრამ ბოლოში არ დადებს ბურთს. რატომ არ დადებს ბურთს, ეს წინა სამარჯიშოში განვიხილეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ მოდი განვიხილოთ. შემობრუნდა, დაიწყო ბურთების დადება. დავაპაუზოთ. While front is clear, ანუ სანამ წინ გზა არის სუფთა, მანამდე დადებურთი წადით წინ. ისევ შედის while ციკლში, ეკითხება while front is clear, ანუ სანამ წინ გზა არის და ხედავთ რომ აქ უკვე წინ გზა აღარ აქვს კარელს და ამ შემთხვევაში აღარც ბურთს დადებს და აღარც წინ წავა. ამ შემთხვევაში დაასრულებს უკვე ჩვენი კარელი მოქმედებას. ანუ ჩვენ შეგვიძლია უკვე აქ დავუწეროთ ვაილი, როდესაც დასრულდება, იმის შემდეგ დავადებინოთ კიდევ ერთი ბურთი. ანუ ვაილ ციკლის შემდეგ დავწეროთ put ball. წერტილ ძიმი. Reset და ახლა უკვე ჩვენი კარელი იმუშავებს. შეგვიძლია ავაჩქაროთ. ძალიან კარგი, აქ ჩაგვითვალა. მოდი სხვა სამყაროებიც განვიხილოთ. აქაც შემობრუნდა მარჯვნივ. აქაც ჩაგვითვალა. აქაც ჩაგვითვალა და ახლა მეოთხე სამყაროზეც განვიხილოთ. და აქაც ჩაგვითვალა, შეგვიძლია დავასაბუთოთ.